პრეპარატი ტამიფლუ, რომელიც გრიპის სამკურნალოდ გამოიყენება, შიდა ქართლის ყველა მუნიციპალიტეტშია ხელმისაწვდომი. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის შიდა ქართლის განყოფილების უფროსმა განაცხადა. მისივე თქმით, პრეპარატი უფასოა სოციალურად დაუცველი პირებისთვის, მისი გაცემა კი ექიმის დანიშნულების თანახმად მოხდება. მინდა გითხრათ და გაცნობოთ სიახლე, რომ დღეს შიდა ქართლში ოთხივე მუნიციპალური საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებში, გორის, კასპის, ქარელისა და ხაშურის მიეწოდება ვირუსის საწინააღმდეგო პრეპარატი, ანუ წამალი ტამიფლუ, რომლითაც სარგებლობა შეუძლიათ სოციალურად დაუცველ პირებს. ისინი ექიმის დანიშნულებით მიაკითხავენ ადგილობრივ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებს და ექიმის მიერ გამოწერილი რაოდენობას მოითხოვენ და ცენტრები გასცემენ დანიშნულების შესაბამისად ტამიფლუს რაოდენობას.